საით წავიდე უფალო, დაბნეული ვარ ძალიან. იქ მისვლა მინდა, სადაც სათნუნი მრავლად არიან. გულში ჩავიკრა სამყარო, ტკბილი და თბილი ალერსით, ცურს მაგრამ ჩემი სურვილი, სხვებს მცირე დითაც არესმით. როგორ მოვიქცე მითხარი, დრო რომ სიკეთეს აფრქვევდეს, გარშემო მყოფთა გული კი სახელსა შენსა აქებდეს. შენთან მოვდივარ უფალო, მოწაფე შენი ცოდვილი, გზა უკეთესი ვერ მნახე, დედამიწა მაქვს.